ვფიქრობთ გადაცემას და წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს, ზემობეთლემის მაცხოვრის შობის სახელობის ტაძრის მღვდელმსახურს დეკანოს ზურაბ ჭედლიშვილს. მოგესალმებით მამაო, დიდ მადლობას მოგახსენებ ჩვენთან მოგზანებისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. დაგლოცოთ მართმა. მამაო, ჩვენ დღეს საუბრობთ ცოლ-ქმრული ურთიერთობის მეუღლეობრივი სიყვარულის შესახებ. Და დასაწყისში ასე რომ ასეთი შეკითხვა მინდა დაგისვათ, სტატისტიკა დღესდღეობით არის ძალიან სავალალო, ბევრი ოჯახი ინგრევა, არამხოლოდ ახლაჩექმნილი ოჯახები, არამედ შესაძლოა 15 წლის ოჯახებიც. Რა შეიძლება გახდეს ოჯახის დანგრევის მიზეზი და თქვენ საერთოდ როგორც მოძღვარი როგორ უყურებთ ამ ფაქტს? ზოგადად აი დღევანდელ დღეს საერთოდ მიწიერი ყოფა არის, მიწიერი მატერიალურ ყოფაზე უფრო აქცენტი გაკეთებული და აქედან გამომდინარე ადამიანები ხშირად აი მიწიერ კეთილდღეობას, რაღაც გარკვეულ სურვილების დაკმაყოფილებას, ან პატარა წენასაც კი შეიძლება შესწირონ ასე და გადააყოლონ ეს ოჯახური კეთილდღეობა და ოჯახური მთლიანობა. ეს ყველაფერი გამომდინარეობს იქიდან, რომ დღევანდელ დღეს მთლიანად არ აქვს გაცნობიერებული ადამიანს თუ რა ეკესრება, როდესაც ჯურისწერის მსახურება სრულდება, როდესაც ოჯახი იქმნება და ღვთისგან კურთხევას იღებს ის. ხშირად ისე არის გაგებული, რომ ეს არის აი მიწიერ ყოფაში რაღაც ორი ადამიანის დაწყვილება და მათ ესე ვთქვათ, როგორც მიწიერ ყოფაში იურიდიული გაფორმება ერთა ცხოვრებისა და ამით შემოიფარგლებიან. გონიათ, რომ მხოლოდ აი ეს არის მთავარი არსი ოჯახის შექმნისა. მთავარი და პირატესი არის ის, რომ ორი ადამიანი, როგორც დასაბამში ადამ და ევა იქნა შექმნილი ერთმანეთისთვის, როგორც ადამს სჭირდებოდა ევა, ასევე ევას სჭირდებოდა ადამი, ასევე დგება სწორედ ორი წყვილის დადგინება ღვთის წინაშე. და როდესაც მოძღვარი კითხულობს ლოცვებს, იქ პირდაპირ წერია, რომელსაც უფალი შეაერთებს, კაცინუ განაშორებს მას. ესე იგი, ეს შეერთება, ეს კურთხევა არის სამარაჯამო კურთხევა. და ეს ორი ადამიანი არის პასუხისგებელი ერთმანეთის ცხონებაზე პირველ რიგში. ეს არის ორი ადამიანის სვლა მარადისობისკენ, ცხონებისკენ და ერთმანეთის სისუსტეების ტვირთვა. იმიტომ რომ ადამიანის ცხოვრება, მარტო ადამიანის ცხოვრება არის რთული, უფრო ვიდრე თქვათ სხვა ერთ ადამიანთან ერთად, როგორც თანაშემწეს, როგორც გამზიარებელი ტკივილისა, სიხარულისა, უფრო ადვილი არის ერთ ადამიანი მივიდეს უფალთან და ცხონდეს. და ამავდროულად მათ შულიერებაც შეძლებათ, რაც კურთხევა არის ესე უფლისა, როგორც ადამ და ევას აღუთქვა, რომ იმრავლეთ და ინაყოფიერეთ, ეს კურთხევა სრულდება უფლისგან და ამავდროულად მათ ცხონებაზეც არიან პასუხისგებლები. ეს არის უმთავრესად პასუხისგებლობა ღვთის წინაშე და ერთმანეთის წინაშე, რომ მივიდნენ ორივენი და თუ კი მიეცემათ შულიერება მათ, მათთან ერთად მიიყვანონ ისინი უფალთან. და აი აქედან გამომდინარე უკვე ადამიანი სულ სხვა დამოკიდებულებით და სულ სხვა განცდით, შეხებით ცხოვრობს ოჯახთან ერთად და მეუღლესთან ერთად. იმიტომ რომ მისთვის მთავარი არის მისი წყვილის, მისი მეუღლის ცხონება და უკვე რაღაც მიწიერ ელემენტარულ რაღაც მცირე საზურნავს არ აყოლებენ ოჯახს და დათმენაც დიდი არის და სიყვარულიც უფრო დიდი არის ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ თავიდან, როდესაც ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას, რომ შექმნას ოჯახი, განსაზღვრული აქვს მას, შეგნებით დგას ამ ნაბიჯს, რომ იცის თუ რა მაინც მეუღლეობა ქვია, უღელი არის ეს, ტვირთი არის და ამას კისრულობს ის. და ამიტომ ესე მცირე რაღაც შეცდომებზე, წენაზე ან რაღაც გარკვეულ განსაცდელი ჟამს რაღაც დატოება ადამიანისა უკვე არის პასუხისგებლობა ღვთის წინაშე პირველ რიგში. ჯურისწერის საიდუმლოში მამაო ჩართულია პავლე მოციქულის ეპისტოლე ეფესელთა მიმართ ნაწილი ამ ეპისტოლისა, რომელიც განსაზღვრავს ჯურისწერის არს, ქორწინების არს. და
რაზეც თქვენ საუბრობით, საუბრობთ, ანუ მეუღლეები პასუხისმგებლები არიან ერთმანეთის სულზე ზრუნვაზე და ასევე ერთმანეთის ცხონებაზე. თუმცა, როდესაც თქვა არის ნაადრევი ქორწინება, რამდენად აცნობიერებს წყვილი, რომ მათ ერთმანეთის სულზე უნდა იზრუნონ. ხშირ შემთხვევაში ალბათ ყოველ მხრივ ქრისტიანობასაც არის სულ სხვანაირი და ასეც როდესაც ჯვრის წერა ხდება ეს დამოკიდებულებას მთლად გააზრებული არ არის ხშირ შემთხვევაში ამავდროულად ადრეც და დღევანდელ დღესაც როდესაც იკითხება ლოცვები იქ წერია რომ მშობლების კურთხევით უნდა მოხდეს ეს და იქ განსაზღვრული აქვს რომ მშობელს უნდა უნდოდეს ის ვისაც მიყვება ცოლად ან მოყავს ცოლი, ესე იგი, ორივე მხრიდან მშობლები უნდა იყვნენ თანახმად. და ეს მიმანიშნებელია იმაზე, რომ ადრეულ ასაკშიც და შემდგომშიც ადამიანი მაინც გამოუსტელი არის და საჭიროებს უფრო გამოუსტელი ადამიანის დახმარებას. და მეტუმეტეს ოჯახის შექმნაში, იმიტომ რომ ეს არსებითი არის ადამიანის არსებისთვის, მისი შეგნებისთვის არ ხდება ისე, რომ ადამიანმა მოიყვანოს შექმნას ოჯახი და რაღაც პერიოდის მერე დაარღვიოს და შემდგომ ისევ შექმნას მეორე, ეს იმიტომ რომ შეუძლებელი არის ყოველივე ამისა რაღაც რბილად გადატანა, იმიტომ რომ ადამიანის სულში ძალიან მძიმე პროცესები მიმდინარეობს, როდესაც რაღაც ასეთი შემთხვევასთან არის საქმე, იმიტომ რომ სულიერად ძალიან მძიმდება ადამიანი, გაუცხოება ხდება გარემოსგან, ხშირად ნერვოზი იწყება და ათასგვარი პროცესი მიმდის ადამიანის სულში, რაც ისევ და ისევ როგორც ვთქვით, ადამიანის ცხონებას ხელს უშლის, მაგრამ რა ვთქვათ, კიდევ რა გარემოებაში მოხდება ეს და რისკენ წაიყვას ამ ადამიანს კიდევ სულ სხვა არის. ამიტომ მშობლების გადაწყვეტილება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მე იცოდეს თუ კი მას არ აქვს ლად განსაზღვრული ასაკიდან გამომდინარე ახალგაზრდას თუ რა ტვირთულობს და ეს ადამიანი შეეფარება თუ არა, არა მარტო შეხედულებაზე აქ სულაც არაა საუბარი, აქ არის უბრალოდ მათ ცნობიერებაზე უფრო აქცენტი გაკეთებული. ანუ შობლების კურთხევა არის ძალიან მნიშვნელოვანი. აუცილებელი არის, საუცილებელი ეს მიმართული პირდაპირ წერია საკითხავებში, რომ შობლების კურთხევით უნდა მოვიდნენ. დღევანდელ დღეს ხშირად ისე ხდება, რომ შობლების ჩარევა საერთოდ არ ხდება და ხშირად ესე არის ახმული, რომ აი შობლების ჩარევის გამო შეიძლება აუცილებლები ირღვევა ახალგაზრდებისა და ისინი უშლიან თქვათ მათ არჩევანის გაკეთებას. ესეც ძალიან ფაქტიზი საქმე არის, არ არის ესეთი, რომ გინდა თუ არა, რასაც მშობელი ტყვის მაინც და მაინც ისე იყოს, მშობელმა უნდა იცოდეს როგორ უთხრას ჯერ და მერე უნდა იცოდეს თუ არასწორი იქნება თქმა და ეს რაღაც გარკვეულწილად მაინც და მაინც მთლად გაუთვალისწინებლობა მისი შვილის არჩევნის, ასეც არ შეიძლება. მაგრამ ზოგჯერ მშობელი მატერიალურ კეთილდღეობაზე აკეთებს ხოლმე აქცენტს, არის ასეთი შემთხვევა. იმიტომ თქვი ზუსტად, რომ ეს დღევანდელ დღეს არ არის ქრისტიანული ცნობიერება, მშობლებიც უფრო ათეისტური პერიოდიდან მოდიან და ამიტომ ხშირად არის, რომ სწორედ აი მატერიალურ კუთხით უყურებენ ოჯახის შექმნას და გონიათ, რომ რახან მატერიალური კეთილდღეობა იქნება და ამიტომ ესენი ბედნიერები იქნება. ხშირ შემთხვევაში ესე არ არის და ესეთი ძალდატანებითი ან გარკვეულწილად მთლად მშობლების რჩევით, როდესაც იქნება ოჯახი და ადამიანს არ აქვს განცდა თავისი მეუღლის მიმართ, არ აქვს სიყვარული, ხშირად ასეთი ოჯახები არ არის მყარი და თავიდანვე უკვე საფუძველში არ არის სწორად გადადგმული ნაბიჯები და ძალიან მერყევი არის ასეთი ოჯახები, იმიტომ რომ ადამიანისთვის არაფრით არ ხდება რაღაც მატერიალური კეთილდღეობით სულიერი საზრდოს მიღება. ესე იგი ადამიანისთვის მთავარი არის სიყვარული და ვერაფერი ვერ შეცვლის ამას. ამიტომ თუ ადამიანს რაღაც მოწონება მაინც არ აქვს ამ ესე იგი ადამიანის მიმართ, არ შეიძლება რომ ვაიძულოთ რომ ის მაინც და მაინც გაყვეს მას უბრალოდ არ მოიყვანოს ის თულად. ეს აუცილებელი არის რომ გავითვალისწინოთ თვითონ იმ ადამიანის შეხედულება.
სწორედ ეს არის ქრისტიანობის მთავარი არსი მშობლებისა ის რომ სწორედ ამას უნდა ურჩევდნენ არა თქვა მარტო თავისი შეხედულება თავისი ნებასურული სახორცელებდეს შვილთან მიმართებაში არამედ შვილის ნებასაც უნდა იაზრებდეს და სწორედ ამაში უნდა ეხმარებოდეს რომ არჩევანი უნდა გააკეთოს სწორი თუ კი ადამიანს ეშლება ის და ფიქრობს რომ ახალგაზრდობიდან გამომდინარე რომ მასთან იქნება ბედნიერი მაგრამ მშობელი ხედავს რომ ამ შემთხვევაში ვერ იქნებიან ესენი იმიტომ რომ რაღაც გარკვეული თავიდანვე როგორც ნათქვამია ეს იყო რომ ბრმა არის და ხშირად ვერაფასებს ადამიანი თქვა მისი ნაბიჯი სწორია თუ არა მშობელი სწორად ამაში უნდა დაეხმაროს მაგრამ თუ ის ხელშეუწყობს პირიქით რომ ასეთი არასწორი ნაბიჯები გადადგას შედეგიც არის ხშირად დამანგრეველი და ასეთ შემთხვევაში ეკლესია ბოლომდე ბრძოლობს ის იბრძოლებს რომ შეინარჩუნოს ეს ოჯახი მაგრამ სამწუხაროდ ეს დღევანდელ დღეს როგორც ნახეთ ძალიან ხშირი არის დაშლა ოჯახებისა. რა შემთხვევაში აძლევს ეკლესია კურთხევას ოჯახის დანგრევისას? ანუ ჯვრის აყრის უფლებას რა შემთხვევაში იძლევა ეკლესია? ჯვრის აყრის უფლება არის ძალიან თუ არის ღალატი თქვათ რომელიმე. დიახ, ეს არის ძალიან ესეთი იშვიათი შემთხვევა, როდესაც ეკლესია იძლევა კურთხევას ამაზე. ეს არის მეორედ ცოლის მოყვანის კურთხევა. დიახ. ჯვრის აყრა არის ესე იგი უფლება იმისა, რომ მეორედ შეიძლება რომ მან ან გათხოვდეს, ან ცოლი მოიყვანოს, სიქორწინოს. და ეს არის ესეთი შემთხვევა აი, როდესაც თქვათ ღალატის შემთხვევა არის, აი ასეთ შემთხვევაში თუ კი იქაც აი ამ შემთხვევაში თუ კი მეუღლე შეუძლია რომ აპატიოს ეს და ეს იყო რაღაც გარკვეული შეცდომა და არა თქვათ შეგნებული მოქმედება შეიძლება რომ თუ კი აპატიებს აი ამ შემთხვევაში კი შენარჩუნდეს ოჯახი თუ კი ვერ ხდება ამის პატიება აი ამ შემთხვევაში შეუძლია რომ აძლევს ეკლესია კურთხევას რომ მან აიყაროს ჯვარი დანარჩენ შემთხვევაში ეს ფაქტიურად ეკლესია არ იძლევა კურთხევას უბრალოდ არის დღევანდელ დღეს ესეთი გარემოება რომ ფაქტიურად თავისით შორდებიან აღარ ცხოვრობენ ერთად შეიძლება ერთმა მეტი გათხოვდეს მეორე მცოლი მოიყვანოს და ჯვარდაწერილებია რამოდროულად აბსოლუტურად სხვასთან არიან ქორწინებაში და ამიტომ ეს კიდევ უფრო მძიმე წოდვა არის ამიტომ იძულებული ხდება ეკლესია ჩვენს საზოგადოებაში მამაო მე ვფიქრობ ღალატს რაც შეეხება არასტორი აზრი არის რომ მამაკაცის ღალატი თითქოს და არ ითვლება იმ ხელა დანაშაულად მეუღლის წინაშე და ნუ ქალის ღალატი ეს თავისთავად ძალიან დიდი დანაშაული და წოდვა არის თუმცა მამაკაცის ღალატი ზოგჯერ საამაყოდაც შეიძლება თავის ასოთ მანკიერი აზროვნება დღევანდელი ყოფის არის მანკიერი აზროვნება ეს ათეისტური პერიოდიდან მოდის შეიძლება უფრო ადრეც იმიტომ რომ ყველაფერს რაღაც უფრო წარსულში აქვს დიდი ფესვები გადგმული ადამიანის ბუნებაში ცოდვისკენ მიდრეკილება არის და ამიტომ აი ათეისტური პერიოდი ასეთ რაღაცას აცოცხლებს საერთოდ ადამიანის სულში და მაშინ ვისაც კონდია შეხება აი მათეისტურ ყოფასთან ფაქტიურად ეს რაღაც მოწოდებადაც იყო და ახლა ქართველები რაღაცა ესეთი წარმოდგენლები იყვნენ რომ რაც უფრო მეტად მექალთან ეკრემდა უფრო დიდი ადამიანი იყო და რაღაც ასეთი ცნობიერება იყო და ეს ამას არც მალავდნენ აი ამ პერიოდში როდესაც პოლემიკა მიდის რაღაც გარკვეულ თაობათა შორის ზოგი აი ти ცოტა უფროსი თაობის წარმომადგენლები ხშირად ამაყობენ იმით რომ აი რუსეთში რაღაც და რაღაც დაარბოდნენ და რაღაც ისეთი რაღაც ბაშკაცობად მიიჩნევეს თუმცა ძალიან ძიმე ცოდვა არის და ეს ასეთი შეგნება კიდე უფრო ძიმე არის რომ ადამიანი ვერაცნობიერებს რამხელა ცოდვაში აგდებს საკუთარ თავს და ამოდროულად რამხელა ტვირთი არის და ტკივილი არის გარემოებისთვის პირველ რიგში მისი ოჯახისთვის. დიახ, ოჯახის იწმინდეს ეხ ხავოს. დიახ. ამიტომ შემდგომში ეს თითქოს გაუბრალოდა. პირველ რიგში ყველაზე უფრო მეტად პასუხისგებელი არის მამაკაცი ყველაფერზე. როდესაც ვკითხულობთ და თქვათ ვატარებთ მდელსახურებას უპირატეს პასუხისგებლობას აკისრებს მამაკაც და არა ქალს. ამიტომ ეკლესიაც და თვითონ ღვთისმეტყველებაც და ზოგადად ცხოვრებაც აჩვენებს რომ გადამწყვეტი ნიშნულობა
მოქმედებისა, ცხოვრების ყოფის შეცვლისა, მისი ჩამოყალიბებისა ეკისრება მამაკაცს. ეს დასაბამით განვე ასე იყოს, ბუნებრივი მდგომარეობა არის ადამიანის. მამაკაცი არის უპირატეს თავისი მდგომარეობით, თავისი შექმნებით, თავისი ცნობიერებით. ეს არ ნიშნავს, რომ ახლა ქალს რაღაც ნაკლოვანი ცნობიერება აქვს. ეს ბუნებრივი რამ არის ადამიანში იყოს მამაკაცი ლიდერი. თუ მამაკაცი რაღაცას აშავებს, მთლიანად მთელი გარემოება უკვე მის ირგვლივ ყალიბდება და ცნობიერებაც ასეთად ყალიბდება. ესე იგი, ის უშვებს, რომ ასე იყოს, ესე იგი, გარემოც ხალი ცდილობს, რომ აი ამის გადაწყვეტილებას ის ვერ უწევს იმდენად წინააღმდეგობას და ამიტომ თა არის, რომ შემდგომ იქნება ესეთი გარემო, რომ ვთქვათ, ხალი უფრო მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება. თუმცა მამაკაცის თანაშაული არის ეს. მამაკაცის მიერ ჩადენილი თანაშაული სიმკის მერე მთლიანად გარემო და უმრავლეს შემთხვევაში თვითონ ხალი. და აი, ოდესაც ადამი და ევა დაადგინა უფალმა სამოთხეში, ცნებებს აძლევს მამაკაცს. მანამდე ევა ჯერ არ არის. შემდგომ, ოდესაც ევა შემოყავს ყოფიერებაში, ევას სწორედ მამაკაცის მიერ ეუწყება ცნებები. დღევანდელ დღესაც თქვა ეკლესია ამას ახორციელებს და ასე არის. ეს ბუნებრივი რამ არის, მაცხოვრის განკაცებაც ასეთივე რამ არის, რომ ქრისტიანობა ვრცელდება მამაკაცების მიერ და არ ვრცელდება ქალთა მიერ, იმიტომ რომ თავად მაცხოვრის მიერ, თავად ღვთის მოქმედება არის. ეს ბუნებრივი რამ არის ადამიანისთვის. ამიტომ აი ყოფაში ასეთი რამ არის, რომ როდესაც ადამიანი იწყებს ასე, მამაკაცი იწყებს ასეთი რაღაცა არასწორი ნაბიჯების გადადგმას, გარემოსთვის ხდება ეს ჩვეულებრივი რამ და ამას მერე ყובה საოლარო შედეგები და ხშირად უფრო ისევ ქალსა და ნაშაულებს მერე მამაკაცი, იმიტომ რომ თვითონ ვექმნის ქალს ასეთად. როგორც მას თქვა, ესა თუ ის სურვილი აქვს და შემდგომ როდესაც მიიღებს შედეგს, მე უკვე აღარ სურს, რომ თქვა, ასეთ ადამიანთან კონდეს ურთიერთობა. მამა, ჯვრისწერისას ჩვენ ვისმენთ სიტყვებს: ცოლსა ეშინოდეს ქმრისა. და ეს სიტყვები ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე არასწორად გაგებული. დიახ, ქრისტიანობა არის სრულყოფილის სწავლება, რადგან ის ღვთისგან მოდის და მასში ყველაფერი დაცული არის. აი, იმიტომ თქვით, რომ მამაკაც ეკისრება ვალდებულება და პასუხისგებლობა, ეგ ვიდრე მაგ მუხლამდე მიდის საკითხავი, ჩამოთვლილი არის, თუ მამაკაცი როგორ უნდა იქცეოდეს თავის ცოლის მიმართ. და პირდაპირ არის ნათქვამი, რომ უნდა უყვარდეს ვითართა თავისთვის, უნდა ფუფუნებდეს ცოლზე ისე როგორც საკუთარ ხორცე, რადგან არავის არ არის ადამიანი, ვინც თავისთავი არ უყვარს. რახან თავისთავი უყვარს, აი ისევე უნდა უყვარდეს ცოლზე, უნდა ზდებდეს თავს მისთვის ისე როგორც მაცხოვარმა დაზდო თავი ეკლესიისთვის. და აი ამდენ სიყვარულს შამოთვლიც, როგორი დამოკიდებულებითაც უნდა ცხოვრობდეს მამაკაცი თავის მეუღლის, თავის ცოლის მიმართ. ესე იგი, აბსოლუტური პასუხისგებლობა და ეს პასუხისგებლობა და ეს მოქმედება არის აგებული სიყვარულზე. და აი ბოლოში წერია, ბოლო მოხში წერია, რომ ცოლსა რათა ეშინოდეს ქმრისა. და ქრისტიანობაში შიში არასდროს არ ნიშნავს მონურშის, იმიტომ რომ უფლისგან მოდის სიყვარული და არ შეიძლება რომ ამისთვის გეშინოდეს, ხო? როდესაც სიყვარული არის და უფალი და არსებითად სიყვარული არის, არ შეიძლება რომ მისი გეშინოდეს პირიქით. აი ეს შიში ნიშნავს სწორედ კრძალვას, პატივისცემით განწყობას მისდამი და არანაირად მონურშის. ამიტომ აი ქრისტიანობაში სწორედ მამაკაცსა და ცოლქმარშოლს, ცოლშორის უნდა იყოს ასეთი დამოკიდებულება, რომ მამაკაცი უნდა ზრუნავდეს და უნდა დებსდეს მისთვის, უნდა წმინდა დაცხოვრებდეს მას და ქალი ამისთვის თავისთავად პატივს უნდა სცემდეს, იმიტომ რომ ბოლოში არის ეს მუხლი მოტანილი, რომ უნდა ეშინოდეს. ესე იგი, თუ უყვარს, თუ თავსდებს მისთვის, რატო უნდა ეშინოდეს? პირიქით კრძალვა უნდა ქონდეს. პატივის ცემა არის, რომელიც ოდესაც აი როგორც ღირსეული ადამიანისადმი ამოდროულად შენი თმარი არის, მაგრამ ამოდროულად ღირსეული ადამიანი არის, იმიტომ რომ ასეთი ცნობიერები ცხოვრობს თავისთავად მის მიმართ პატივის ცემა და კრძალვა ყალიბდება. ესე არის ეს და სიყვარულთან ერთად ხდება, იმიტომ რომ ქალისგანაც მოითხოვს ემისდამი სიყვარულს
და კრძალვას. Да, ეს ბუნებრივად, როდესაც მამაკაცი ასე ცხოვრობს, ეს ბუნებრივი პროცესი არის, რომ ქალსაზე დამოკიდებულება უშდება. მაგრამ თუ კი არ ცხოვრობს მამაკაცი ასეთ სახით, უკვე აი სწორედ შემდგომში არის, რომ ან შიში ყალიბდება, ან რაღაც აგრესია ყალიბდება, გაუტანლობა აღარ ეცმით ერთმანეთს და ხშირად არის, რომ უკვე ისეთ მდგომარეობამდე მიდიან ადამიანები, რომ ალბათ უმჯობესია რომ დაშორდნენ, ვიდრე ვთქვა, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში დღევანდელ დღეს მაინც ხედავთ, რომ რაღაც ძამძიმე პროცესები არის და ხშირად არის, რომ ვთქვა, ეს არანორმალური შედეგი მთავრდება, სიკვდილითაც კი მთავრდება. რაც სამწუხარო არის ისეთი ქვეყნისთვის და ისეთი ტრადიციების მქონე ერისთვის, როგორც ქართველები ვართ, რომ აი ოჯახში ასეთი სახის ურთიერთობა იყოს და მე პროცესები ისე ვითარდებოდეს, რომ შედეგს ვიღებდეთ სიკვდილს. მაგრამ ჩვენ სავალალო სტატისტიკით დავიწყეთ ჩვენი საუბარი ოჯახების დანგრევის თვალსაზრისით, რაც არის დღეს. და ამის მიზეზი მრავალი რამ შეიძლება გახდეს, ვთქვათ, ნაადრევი ქორწინება, გაუცნობიერებელი ნაბიჯი ახალგაზრდების მხრიდან, ეკონომიკური პრობლემები, შესაძლოა ასევე სოციალური პრობლემაც, ანუ ოჯახური უთანხმოება. ხშირ შემთხვევაში უთანხმოების მიზეზი ხდება ხოლმე ის, რომ ახალგაზრდებს სურთ ცალკე ცხოვრება. მშობლებს სურთ, რომ შვილი მასთან იყოს. ერთი მხრივ, ვთქვათ, ახალგაზრდების პოზიცია გასაგებია, იმიტომ რომ მათ დამოუკიდებლობა ურჩევნიათ და მეორე მხრივ, ვთქვათ, მშობლებისაც გასაგებია, მათ უნდათ, რომ შვილი შვილებს უყურონ, ოჯახს, შვილის ოჯახს ერთად იცხოვრონ, ანუ თავისი გაზრდილი შვილი მათთან ერთად იყოს. აი ამის შესახებ, მაგრამ ეს ხდება ხოლმე ძალიან ხშირად დიდი უთანხმოების მიზეზი. დიახ. თავისთავად უთანხმოების მიზეზი იქნება, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი ახლა შვილს დდის, წლების განმავლობაში მას ეს ზრუნავს, აყალიბებს და რაღაც მიიყვანს იმ სტადიამდე, რომ მას თქვა უკვე შეუძლია რომ თვითონ ვიტყოფა და თიცხოვროს. და ამ დროს ეს ადამიანი გადაწყვეტილებას იღებს ისეც, რომ აღარ უნდა იმ ადამიანთან ცხოვრება, რომელიც მასზე ასე ზრუნავდა. ეს მტკივნეული არის ძალიან და ყველა ადამიანისთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის შეიძლება მშობლებისთვის ბევრად უფრო მტკივნეული არის, აი ვთქვათ, შეიძლება მეგობარი იყოს ადამიანი და ძალიან ბევრი სიკეთე ქონდეს ერთმანეთის მიმართ გაკეთებული და უცბად რაღაცა წენა მოხდეს და შემდგომ მეგობრებში დაშორება მოხდეს, ესე ძალიან დიდ ტკივილს იწვევს. წარმოიდგინეთ ახლა შვილია ეს მისი, რომელიც მან გაზარდა, აღზარდა, ყველანაირი გარემო შეუქმნა იმისთვის, რომ ნორმალურად ეცხოვრა და ამ დროს ეს ეუბნება, რომ მე არ მინდა შენთან ერთად ცხოვრება, იმიტომ რომ რაღაც მე ჩემთვის დამოუკიდებლად მინდა ვიცხოვრო. როდესაც აი სწორედ ეს სიყვარულის ნაკლოვანება არის დღევანდელ გარემოში, თორე იყო ადრე ოჯახები, სადაც 5-6 შვილი ყავდა და ეს ყველანი ერთად ცხოვრობდნენ ოჯახებით და არანაირი უთანხმოება და რაღაც თუნდაც ყოფილიყო რამე უთანხმოება, იქ ხდებოდა სწორედ აი ქრისტიანული თვალთახედვით, სიყვარული დაძლევა იმის ერთმანეთის სისუსტეების ტვირთვა და არა გაქცევა აქედან. იმიტომ რომ გაქცევით ვერასდროს ვერ უშველი თავს, იმ პრობლემას ვერ გადაჭრი. და დღევანდელ დღეს სწორედ ეს არის, რომ ადამიანები ახლა ახალგაზრდას გონია, რომ მარტო რო იცხოვრებს, ახლა რაღაც უფრო თავისუფალი იქნება. ასეთ შემთხვევაში თავისუფლება არ მიიღწევა. ასეთ შემთხვევაში უბრალოდ ეგოცენტრიზმის მიღწევა ხდება, რაღაც თავის თავი კეთილდღეობის მოწყობას უფრო სკერა აქცენტი და არა ზოგადად ვინმესთვის სიკეთის მინიჭება. როდესაც ადამიანები ბუნებრივად ასეთები ვართ, რომ ყველას გვინდა რომ სიკეთე და სიყვარული კონტეს. უნდა ეს რატომღაც ისე გვაქვს გადაწყვეტილი, რომ აი მაინც და მაინც ყველასგან ჩვენ უნდა მივიღო და ჩვენი გაცემა ამის არ შეგვიძლია. და როდესაც ადამიანი გასცემს სიყვარულს, ეს ბევრად უფრო მეტი სიყვარულის მომნიჭებელია, ვიდრე ვიღაცისგან მიიღო მარტო და არაბრუნებდა უკან. და ამიტომ აი ადამიანებს ახალგაზრდებს აქ ეშლებათ ხოლმე. როდესაც ადამიანი უფრო ასაკიანა ხალხთან ცხოვრობს, მისი ცნობიერება, აი თუნდაც ბავშვები, როდესაც პაპა ბებიასთან იზრდებიან, უფრო მოსიყვარულეები არიან და უფრო მეტ სიყვარულს სწავლობენ ის, იმიტომ რომ პაპის და ბებიის დამოკიდებულება შვილიშვილის მიმართ აბსოლუტურად სხვანაირი არის. მშობლების მაინც ცოტა სხვანაირია, თუმცა ახალგაზრდები როდესაც არიან და თუ ახალ პროცესში, სამსახურებრივ პროცესში არიან ჩართული და ახლა დრო ძალიან ნაკლებია, დღევანდელ დღეს ვიცით, ხშირად აგრესია თუ შედებოთ ხოლმე თავის შვილების მიმართ, მაგრამ პაპა ბებიები ამას ისე აკეთებენ, რომ აი
ყველაფერს აშორებენ ბავშვებს და უფრო დიდ სიყვარულში ზრდიან მას. და ამიტომ მე ეს ბავშვებიც უფრო კეთილები იზრდებიან, ვიდრე სხვა დანარჩენი. მე როდესაც მარტო ხდება ადამიანის გასვლა ოჯახსა და იქ შულების გაზდა, მე უნდა აიყვანონ დღეს რაღაც ისე ჩამოყალიბდა, რომ ძიძა უნდა ყავდეთ აუცილებლად და დედა აღარ ზდის შვილს და ამიტომ ბავშვები გაორებულები არიან, ვინ არის დედა, ვინ არის ძიძა, ვინ არის ბებია, საერთოდ არეული აქვს ყველაფერი და თავისთავად უკვე იზრდება ეს ბავშვი რაღაც ციუ გარემოში. ეს ბუნებრივ გარემოში აღარ იზრდება. ამიტომ უფრო და უფრო ცივდება თაობები და უფრო უფრო ხდება თავის თავზე აწყობილი მისთვის. თვითონ რო იყოს კარგად, ეს არ მნიშვნელოვანია და საერთოდ არ აინტერესებს, მაგრამ მის ირგვლივ თუ ვინმეს რამე ამით სტკივა. რამო ძალიან ცოტა რა გჩება და ერთი შეკითხვა მინდა კიდევ დაგისვათ, უშვილობა ხდება ხოლმე ოჯახის დანგრევის მიზეზი და ამაზეც გვიპასუხოთ ძალიან კონკრეტულად. ეს საერთოდ როდესაც ადამიანი ოჯახს ქმნის და სიყვარული ქმნის ოჯახს, მისთვის არსებითი არის სწორედ იმ ადამიანის სიყვარული. შეიძლება შვილი არ ყავდეს, ახლა ძალიან ბევრ შემთხვევა შეიძლება მოვიყვანოთ, აი უბრალოდ ერთ შემთხვევას მოვიყვანოთ, წმინდა ილია მართალის შემთხვევა რომ მოვიყვანოთ, ახლა არც მათ არ ყავდა შვილი, მაგრამ წარმოედგინათ რამხელა მათი წერილებიც კი არის გამოქვეყნებული, თუ რა დამოკიდებულება ჰქონდათ სიცოცხლის ბოლომდე მათ, როგორი სიყვარული ჰქონდათ მათ და თვითონ წმინდა ილია მართალის ცხოვრება როგორი ცხოვრებით ცხოვრობდა ის და საერთოდ როგორ დაძდო თავი მან თავის ქვეყნისთვის, თავის იერისთვის, ეკლესიისთვის. აი აქ აჩვენებს რომ ესეთი ადამიანების ცხოვრება არის მნიშვნელოვანი. შვილიერებისა და უშვილობა არასდროს არ არის მაცხოვნებელი. აქ არის სიყვარული არსებითი მთავარი და თუ კი ადამიანს ადამიანი უყვარს, არ შეიძლება რომ მან მიატოვოს ის და მე თქვა სხვა მოიყვანოს იმისთვის რომ შვილი უნდა ყავდეს და ამ დროს სხვა ადამიანს შეიძლება რაღაც ისეთ მდგომარეობაში აყენებდეს, ის სიყვარულის მთლიანად იკარგებოდეს, ისთვისაც მან თავიდან ოჯახი შექმნა, რამოდროულად იმ ადამიანს ტოვებდეს რაღაც ისეთ მდგომარეობაში რომ საერთოდ დაკარგოს ადამიანის პატივის ცემა და სიყვარული და თვითონაც მდგომარეობაში ჩააგდოს, რომ შეიძლება ღვთის წინაშეც კი რაღაც გარკვეულ განკითხვასა და უარყოფით მდგომარეობაში დააყენოს. ამიტომ არასწორი არის ეს დამოკიდებულება და არის ასეთი დღევანდელ დღეს, ესეც ადამიანის სულმოკლეობიდან გამომდინარე არის, არა ქრისტიანული ცნობიერებიდან გამომდინარე არის და ხშირ შემთხვევაში არის სწორედ აი როგორც თქვით მატერიალურ ყოფაზე მორგება ჩვენი ცნობიერებისა, რომ აქვე უნდა გქონდეს ყველაფერი კარგად, მატერიალურად კეთილდღეობა, შვილი უნდა დაარჩეს, რომ რაღაც შთამომავლობა გააგრძელოს სინამდვილეში, თუ კი ეს ყველაფერი სიყვარულის მოკლებული არის და ადამიანის ცხონება ამით ცხონებისგან ვერ მიდის ადამიანი და ხელ შეუშლის, სულაც არ არის ეს ხო არსებით ჯობდეს, შეიძლება რომ თქვათ ადამიანს არ ყავდეს შვილი და ცხონდეს, ვიდრე ყავდეს შვილი, მაგრამ ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. სიყვარული არის სულ ყოფილი ამ შემთხვევაში ოჯახსთან და აი ყოველთვის არის არსებითი ადამიანის შეგნება, რომ თუ კი უყვარს ვინმეს ვინმე, ის იმისთვის მოყავს, რომ მასთან ერთად ცხოვრება უნდა და არა იმისთვის, რომ თქვათ ახლა კარგი ცხოვრება მოიწყოს და შეიძლება მისცეს უფალმა შვილი, შეიძლება არ მისცეს, მაგრამ ამისთვის არ უნდა მოხდეს ადამიანის ესე დატოვება და რაღაც დამცნობების დარღვევა. ძალიან დიდი მადლობა, დაგვლოცეთ მამაო. დაგვლოცეთ მართლა. ამაყურებელს შევახსენებ, გადაცემის სტუმარი იყო ზემო ბეთლემის მაცხოვრიშობის სახელობის ტაძრის მდელოსახური დეკანოზი ზურაბ ჭედლიშვილი. განვაგრძობთ გადაცემა.